პარტიას რა შეეხება მოგხსენებათ, როდესაც ქართული ოცნება შეიქმნა, იმის მერე ვერ მოხერხდა პარტიის ასე ვთქვათ გაძლიერება, ჩამოყალიბება, რადგან ჩვენ ფაქტიურად ამას ჰქონდა ობიექტური სუბიექტური მიზეზები, ყოველთვის იმყოფებოდით საარჩევნო პროცესებში და ეხლაც ემზადებით არჩევნებისთვის. ამიტომ, როგორც პრემიერმა განაცხადა პარტიის თავმჯდომარემ, ჩვენ უახლოეს მომავალში დღეს უკვე დავიწყებთ კონფერენციების ჩატარებას, რადგან ავირჩიოთ ახალი თავმჯდომარეები. ჰქონდა გარკვეული რაიონები, სადაც პრობლემები იყო, რადგან პარტიული ორგანიზაცია საერთოდ არ ჰქონდა. ამიტომ ყველა ის პიროვნება, ვინც ღირსეულად იბრძოდა, იდგა ჩვენს გვერდით, მიიღებს მონაწილეობას ამ პროცესებში და სამომავლოდაც ის ნიჰილიზმი, რომელიც იყო გარკვეულწილად ჩვენ მხარდამჭერებში დასაქმების მიმართულებით, ყველანაირი პრობლემა იქნება გადაწყვეტილი. ყველა ადამიანი იქნება ჩვენს გვერდით, ვინც ამას იმსახურებს, ვისაც გააჩნია შესაბამისი კვალიფიკაცია, განათლება, გააგრძელებს თანამშრომლობას და მუშაობას ჩვენთან. ბევრ ადამიანს, რომელიც პირველი დღიდან მონაწილეობდა პარტიის მშენებლობაში, აქვს განცდა იმისა, რომ მათი თავდადება სათანადოდ ჯერ კიდევ არ დაუფასდათ. მინდა ვუთხრა მათ, რომ ეს იმ სირთულების ბრალი იყო, რომლებიც ჩვენმა ქვეყანამ გამოიარა ბოლო ორი წლის განმავლობაში. მე გარწმუნებთ, ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს და მცდელობას არ დავაკლებთ, რომ არცერთი ადამიანი, რომელმაც ერთგულად და თავდაუზოგავდი შრომა და პირდაპირ ვიტყვი, იბრძოლა ჩვენთან ერთად, უყურადღებოდა გულნაკრული არ დარჩა. ვინც ძალიან აქტიურად ჩართული ჩვენთან ერთად საარჩევნო პროცესებში, იქნა მიღებული გადაწყვეტილება მათ დანიშვასთან დაკავშირებით.